Padre Batakatsishvili's მკვლელობის მომზადების საქმის არსებითი განხილვა ბრალდების მტკიცებულებების გამოკვლევით განახლდა. დღევანდელ ხდომაზე პროკურატურამ ბიზნესმენის მეუღლის სერილი წარადგინა. ინა გუდავაძე დანაშაულში მხილებული ადამიანების კანონის სრული სიმკაცრით დაშიას მოითხოვს და აცხადებს, რომ ეს საქმე მისი ოჯახისთვის განსაკუთრებით მძიმეა. საქმის დეტალებით ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობს ქრონიკის ეთერში. Padre Batakatsishvili's მკვლელობის მომზადების საქმეზე მორგის სასამართლოს ხდომა თბილისის საქალაქო სასამართლოში უკვე 3 საათია რაც მიმდინარეობს. დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე წარდგენილი იქნა ინა გუდავაძის წერილობითი პოზიცია ამ რეზონანსულ საქმეში. ეს პოზიცია გააცნო მოსამართლემ მხარეებს და ამ წერილის მიხედვით ირკვევა, რომ ინა გუდავაძე და Padre Batakatsishvili's ოჯახი თავს ცნობს და დაზარალებულად ამ საქმეში. ასევე წერილის მიხედვით ირკვევა, რომ ოჯახი და ინა გუდავაძე მოითხოვს, რომ ეს საქმე მაქსიმალურად ობიექტურად იქნას განუძებული და კანონის მთელი სიმკაცრით იქნება დაშლილი ის ადამიანები, რომლებიც Padre Batakatsishvili's მკვლელობის დაგეგმაში მონაწილეობდნენ. მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა შემიას გადაწყვეტილების მკვლელობის მომზადების შესახებ, მე და შემდეგ ოჯახის დაგეგმა კანონის საერთო სერიოზული უნდა აღიქვა. ვინდა სასამართლოს განუცხადოს სანემ სასამართლოს წარმოშობაში თავს ნიშნებს დაზარალებულად და ჩვენ აკადი Padre Batakatsishvili's ოჯახი იმედს ვიტოვებთ, რომ დანაშაულობა სრულად იქნება გამოძიებული შესაბამისი ორგანოების მიერ და დანაშაულში მონაწილე დიპლომატები დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში შესაბამისად დაიშჩება საქართველოს ისრის სამართლის კანონების სრულის სიმკაცრით. არასდროს გასაგებია, რომ მინისტრის ჩამოყალიბებული და ახალი უბრალო ძალა ვერ გამოცხადდება სასამართლოს წინაშე ის გადაწყვეტილებით, რომ თავისუფლად შეგვიძლია შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელ პროცესზე მტკიცებულებების გამოკვლევის ეტაპი არის. საუბარი არის ბრალდების მხარის მტკიცებულებაზე. ბრალდებამ დღეს არაერთი მნიშვნელოვანი მტკიცებულება წარადგინა და ისაუბრა დღევანდელ პროცესზე. ასევე დღეს წარდგენილი იქნა ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულება. საუბარი არის ხმისჩამწერ მოწყობილობაზე, რომელიც იყო დალუქული, თუმცა ამ ხმისჩამწერ მოწყობილობასთან დაკავშირებით, უბრალოდ იმ პაკეტთან დაკავშირებით, სადაც ეს მოწყობილობა არის განთავსებული, გარკვეული შეკითხვები აქვს დაცვის მხარეს, რადგანაც როგორც დაცვის მხარე დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე აღნიშნა, ეს პაკეტი არის დაზიანებული. პაკეტზე, რომელიც ხუთი შეზღუდული მარცვლეულის ხელმოწერა და ამიტომ არ არის სასწესო პაკეტს ფორმალურად შეიძლება სასწესო პაკეტი ეს როგორც სამომავლო საქმეში ყოველსა დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე ასევე იგეგმება ამ საქმეში ბრალდებული და მთავარი ფიგურანტი პირების დაკითხვა. საუბარი არის ლევან ქარდავაზე, ასევე გიორგი მერებაშვილზე და რევა შეუკაშვილზე. როგორც ცნობილი არის, სწორედ ეს სამი ადამიანი არის კონსტიტუციური საკუთრების დეპარტამენტის ყოფილი მაღალჩინოსნები Padre Batakatsishvili's მკვლელობის მომზადების საქმეზე ბრალდებული. რაც შეეხება გიორგი დგებუაძეს, იგივე მასტერას, ქრონიკის მაყურებლისთვის ცნობილია, რომ ამ საქმის ერთ-ერთი მთავარი მოწმის ან მასტერას გამოკითხვა გუშინ შედგა.